პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თქვენ რა დამოკიდებულება გაქვთ 7 ქალაქში თვითმმართველობის შესაძლო გაუქმებაზე? პირველ რიგში დღეს 1 აპრილია და მინდა მიულოცო აღნიშნული თარიღი ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ალბათ ჩვენი მომავალი თაობა ამ დღეს დაარქმევს ბიძინაობას. მართლაც სოფლიოში ასეთი თაღლითი აფერისტი და მატყუარა პოლიტიკოსი ჯერ არ შობილა, რომ ამდენს დაპირებოდა თავის ხალხს და ასე მწარედ გადაეგდოს ადამიანები, რომლებმაც სული და გული ამოიღეს და გადაულოცეს მას თავისი ბედი, ქვეყნის პოლიტიკა, ქვეყნის რესურსები და ალბათ არ არსებობს ასეთი პოლიტიკოსი დედამიწის ზურგზე, რომ ყველაფერი ეს ნდობა გადაექციოს საბანკო ანგარიშად, წაიღოს სახში, საკუთარ ბაღში და საკუთარ ანგარიშებზე. შესაბამისად, იმედია რომ სამომავლოდ ასეთი პოლიტიკოსების დაბადება აღარ მოხდება აღარც საქართველოში და არც დედამიწის ზურგზე. და ერთ-ერთი დაპირება სწორედ ეს იყო ბატონი ივანიშვილის 2011-12 წლებში, რომ საოცარ დემოკრატიას ააშენებდა, რაც გულისხმობდა ფართო არჩევითობას პირველ რიგში, ხო? და დღეს ჩვენ ვხედავთ რას, რომ მას უნდა გააუქმოს პრეზიდენტის არჩევნები და არჩევინოს მამაცაშვილი, კალაძეს და საკუთარ პერსონას იმ გადმორგული მაგნოლიის ფონზე ზღვისპირად გადაწყვიტოს კანდიდატურა და მე გადაურეკოს თავის ნაყიდ პარლამენტარებს და ისინი მისცემენ რა თქმა უნდა ხმას და ასევე უკვე გადახედა მან თვითმმართველ ქალაქებს, სადაც სურს რომ ამოძირკოს არჩევითობის პრეცედენტი. არა და ეხლა რა თქმა უნდა გლისთავის სახარებას კითხულობენო, მას არ ვეხებენ, მაგრამ ყველამ ვიცით შესანიშნავად რომ რაც მეტი არჩევითია თანამდებობები ქვეყანაში, მეტი დემოკრატიაა და მეტი საოცარი კარგი შედეგებია. იგივე შეერთებულ შტატებში ირჩევენ არა მარტო კონგრესმენებს და სენატორებს და პრეზიდენტს, არამედ შტატებში ირჩევენ შტატის სახალხო დამცველს, რომელიც თქვენთან გამოვიდა წეღან და პარლამენტი რო ამტკიცებს. შტატის ხაზინდას ფინანსთა, ანუ მინისტრს შტატის ირჩევს ხალხი თვითონ. აღარ საუბრობ იმაზე, რომ პოლიციის უფროსები ადგილებზე არჩევითია შეერთებულ შტატებში და ასევე საქალაქო მოსამართლეები და მთელი რიგი რანგის მოქალაქეები და ამიტომ იქ დემოკრატია. სადაც არის დანიშვნა, იქ ყვაობს დიდი ბოროტება. იქ მეფობს ანტისახალხო პოლიტიკის ბაცილები, რომლებიც მე გამოდიან ასპარეზზე და იმ დღეში აგდებენ ქვეყანას, რა დღეში ჩვენი ხალხი. ბატონ შალვა, რა მიზანი აქვს ხელისუფლებას? მთავრობის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ რეფორმის შედეგად შეხება აქვთ ზედმეტად გაბერილ ხარჯებთან და არაეფექტურ მართვასთან ადგილზე. ეხლა ჩვენ დავალთ მარტო თვითმმართველობის პრობლემაზე. მთავრობას კი არა აქვს და ხელისუფლებას ეს მიზანი. ივანიშვილის მიზანია, რომ რაც შეიძლება ნაკლები ხარჯებით მართოს სახელმწიფო და ნაკლები ხარჯები წავიდეს დემოკრატიაზე. იმისათვის, რომ მეტი ხარჯები წავიდეს მის ბიზნესში, მისი ამსონების საბანკო ანგარიშებზე და ოჯახებში და თუნდაც ის ფაქტი, რომ 270 მილიონი აჩუქა კალაძეს, ყაველაშვილს და ობიაშვილს, აი ამ საფეხბურთო მაფიას საქართველოს ბიუჯეტიდან თითოეული კაპიკიდან, რომელსაც ხალხი იხდის, 270 მილიონი აჩუქა იმისათვის, რომ ყოველ დღე წააგონ მატჩები და კიდევ უფრო უარესი შედეგები წააგონ თითოეული საფეხბურთო შეხვედრა ჩვენმა გუნდმა. აჩუქა იმისათვის, რომ ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტ ობიაშვილს 120.000 კონდეს ხელფასი და მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარეებს კიდევ 30.000 ხელფასები თვეში, რომ დაგვიდგინონ მაღალი გადასახადები წყალზე, შუქზე, ტენზე, კავშირგაბმულობაზე. აი იმისთვის აქვს თანხები, მაგრამ ადგილობრივ თვითმმართველობაზე არ ემეტება, იმიტომ რომ შეიძლება იქ ვიღაცა ფიგურა გამოჩნდეს, რომელიც არ მოიწონებს მის პოლიტიკას. ამიტომ არჩევითი პრეზიდენტი, რატომ არის მისი მტერი? პიროვნება კი არ არის მისი მტერი, თვითონ ინსტიტუტია მისი მტერი. აი რატო უნდა რომ პრეზიდენტის არჩევნები არ იყოს? იქ შეიძლება თან წამოწდა პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ ქარიზმატული ლიდერი რო აირჩიენო, მე რა ვქნათო? პოლიტიკა ქარიზმაა. თუ პოლიტიკოს არ აქვს მიმზიდველობა და ხალხის ინტერესებს ქარიზმატულად არ გამოხატავს, მას პოლიტიკაში რა უნდა? აი ეს შინია დამოუკიდებელი ფიგურის, ქარიზმატული სუბიექტის, რომელიც არ დაემორჩილება მას, არ იქნება მონა, არ იქნება მისი ნების შემსრულებელი და დააბუღნებინებს უკან ყველაფერს. ხეებიდან დაწყებული მილიარდებით საღდრისთან გატანილი ოქროს საბადოთი გაგრძელებული, რაც წაიღო მან და მისმა ხროვამ. ამიტომ მისი მიზანია, რომ მოსპოს ქვეყანაში თავისუფლება, მოსპოს ქვეყანაში თავისუფალი პოლიტიკა, მოსპოს თავისუფალი ბიზნესი, მოსპოს თავისუფლად არჩეული პრეზიდენტის ინსტიტუტი
და იმეფოს ისე როგორც მას და მის ოჯახს და მის ხროვას, მის ბანდას სურს. შესაბამისად ის არგუმენტები რომ ახლა საპარლამენტო რესპუბლიკა ვარ თურმე და პრეზიდენტი არ შეიძლება იქნას არჩეული ხალხის მიერ, ნუ ელემენტარულად ღიმილი სიწოს ვინც ოდნავ ერკვევა საკონსტიტუციო სამართალში. ბულგარეთის საპრეზიდენტო რესპუბლიკაა, მაგრამ პრეზიდენტს ხალხი ირჩევს. პოლონეთის საპარლამენტო რესპუბლიკაა, მაგრამ პრეზიდენტს ხალხი ირჩევს. ავსტრია საპარლამენტო რესპუბლიკაა, მაგრამ პრეზიდენტს ხალხი ირჩევს. ჩვენი მეზობელი თურქეთი საპარლამენტო რესპუბლიკაა და შეიტანეს სრულებები და ერდოღანი ხალხმა ირჩევდა ახლა საერთოდ გადადიან საპრეზიდენტო მმართველობაზე. პრეზიდენტის არჩევის უფლების სარწმევა ხალხისთვის იგივეა რომ მას დამოუკიდებლობა წაართვა, იგივეა რომ მას დროშა წაართვა, ჰიმნი წაართვა, გერბი წაართვა, კონსტიტუცია წაართვა, სახე და პასპორტი წაართვა მთელ მსოფლიოში. ჩემი მტერი იყოს ახლა მარგველაშვილის დამცველი, ისი ჩემი განწყობა მის მიმართ მე ვსაუბრობ პერსპექტივაზე, ინსტიტუტზე, სახელმწიფოებრიობაზე. სახელმწიფოებრიობა ძლიერი ივანიშვილის მტერია, მისი ქონების მტერია. მას არ აპარსინებს ამ ქვეყანას ძლიერი ფიგურა, ძლიერი პარლამენტი. ამიტომ იყიდა მან პარლამენტი, ამიტომ იყიდა მან პოლიტიკური ლიდერები, ამიტომ ჩაისვა ჯიბეში სასამართლო ხელისუფლება, ამიტომ გიპირებდათ გაყრას აი ამ შენობიდან და მითვისებას მისი მტერია თავისუფალი მასმედია და თავისუფალი ტელევიზიები და ვინც აი ამ პარამეტრებში არ ჯდება, ყველა უნდა იქნას მის მიერ დანიშნული, მის მიერ გაკონტროლებული და ეს ასე არ იქნება, ჩემო მეგობრებო. ეს საქართველოა, ეს ძალიან დიდი ქვეყანა, ეს ძალიან დიდი ცივილიზაცია, ეს ძალიან მებრძოლი ხალხია და აი ამ ეგრეთ წოდებულ რეფორმებს თვითმმართველობების შემცირებასა და კიდევ სხვა ავადმყოფური ვნებების დაკმაყოფილებას იქნებ გადახედოს ერთი ჩვენ მინდორველებს გადახედოს, რომელსაც პირდებოდა მილიარდიანი ინვესტიცია სოფელს და პირდებოდა გლეხებს, რომ ბაზრამდეც მე მიგიტანთ პროდუქციასო, აიღო და ურცხვად საგაზაფხულო ვაუჩერიც გაუქმნა ხალხს და მოუხნავ დაუთესრავე გული მოიკვდება რომ გაივლი ქართლის და იმერეთის და კახეთის მინდვრებზე. აი ასეთ ურცხვ ადამიანთან გვაქვს საქმე, რომელიც ბოროტებაა თავისთავად და ამ ბოროტებას უნდა შევებრძოლოთ და არა მარტო ვისაუბროთ ან შორი აეკრობები გავმართოთ. სერიოზული ბრძოლაა საჭირო და მისი მტერი არის ერთი წამი, მისი მტერი არის პირველ რიგში თავისუფალი მოქალაქე, რომელიც არ გაიყიდება მისგან გადმოგდებულ არ მარტო ტყუილებზე, არამედ 300 ლარზე, ერთ ტომარა ფქვილზე და კიდევ რაღაცა პოლიტიკურ გთამებზე, რომელიც სამშობლოს პრეზიდენტის ინსტიტუტს მინდა რომ დაუბრუნდეთ თქვენის ნებართვით. როგორც ხვდებით, თქვენ მომხრე ხართ, რომ პრეზიდენტი აირჩეოდეს საყოველთაო არჩევნების წესით. მე კი არ ვარ მომხრე. გუშინ აგერ ბატონი ზვიადის დაბადების დღე იყო და რეფერენდუმის დღე იყო დამოუკიდებლობისა. ეს საქართველოს დაფუძნებისთანავე დადგინდა ეს ნორმა. გამოვიცხავთ თუ არა რაიმე სხვა მოდელის არსებობას? პარლამენტის მიერ არჩეულის გარდა თქვა იქ იყო ერთ-ერთი მოდელი ამომრჩეველთა კოლეგიის შექმნა და ასევე მაინტერესებს თქვენი აზრი პრეზიდენტის უფლებამოსილებებთან დაკავშირებით. ეხლა ვინც ეს მოდელი ბძანა, ეს კაცი გახლავთ კონსტიტუციის აბორტ მახერი მაპატიეთ. 25 წელია ვერ მოვაცილეთ იურისტობას, მაშინ როცა განათლებით ფიზიკოსია იქ ვერ შედგა, წამოვიდა კანონმდებლობაში და ჯღაბრის აი ამ სისულელებს. ეხლა მას გაუგია რომ ამერიკაში პრეზიდენტს ირჩევს ამომრჩეველთა კოლეგია, მაგრამ ამერიკა არის ფედერაციული, კონფედერაციული სახელმწიფოა. შტატებმა შექმნეს ძლიერი ცენტრი. შესაბამისად, რომელიც შტატიც უფრო ძლიერია და მრავალრიცხოვანი, მას მეტი ვიბორშიკი, აი ამომრჩეველი ყავს კოლეგიაში. ანუ ეს შტატების კონფედერაციული ბუნებაა და სხვაგან ასეთ რამე არ ხდება. საქართველოში რა უნდა ამერიკულ საპრეზიდენტო არჩევის მოდელს, ერთი ცისქნა ულამაზესი ქვეყანა ვართ უზარმაზარი რესურსებით, რომელი რესურსებით მიიტაცა ივანიშვილის ხროვამ ოლიგარქიამ, რომელიც საბანკო მაფიამ, საბანკო დირექტორიამ, რომლებსაც უნდა კისრის მოგრეხვა, რომლებსაც უნდა თავის ადგილზე მოსმა, ეს შეიძლება გააკეთოს ხალხის მიერ არჩეულმა ძლიერმა პრეზიდენტმა და არ ამომრჩეველთა კოლეგიის მიერ არჩეულმა ამ კოლეგიაში რომ სულ ივანიშვილის მოსყიდული ხალხი იქნება და რომ დაურიგებენ თვითონ მილიონს ეჭი ხوار გეპარებათ. რა სისულელი ამის საუბარი და ამაზე ლაპარაკი. მე ყველას ვთხოვ, დაანებეთ თავი ქართველ ხალხზე და საქართველოს ექსპერიმენტებს. ცუდად დაგიმთავრდებათ ყველას. ბატონ შალვა, აი რა ის კვლევის შედეგებზე მინდა გკითხოთ, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, პარტიებს წინასწარ დაურიგდათ წინასწარი მონაცემები. თქვენ როგორ აფასებთ ამ შედეგებს, კონკრეტულად ლეიბორისტების შედეგებს და იმ მაჩვენებლებს, რომლებიც სხვადასხვა პარტიებს აქვთ? ჩვენი პარტიის მიმართ ამ შედეგებმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ლეიბორისტულმა პარტიამ
8 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში გადალახა ბარიერი, შევიდა პარლამენტში, სადაც ბიძინა ივანიშვილმა და მისმა ხროვამ არ შეგვიშვა ჩვენ და რის თაობაზეც მათ ეს განაცხადეს 3 ოქტომბერს. თქვენ გაქვთ 6% თუ არ ვცდები, ხო, აი დაგვიწერეს 3%, ეხლა 3-თო გავიდა, 4-თო გავიდა და ასე მალე რომ პროცენტები მსოფლიო სოციოლოგიაში და საპარლამენტო რეიტინგებში და პოლიტიკურ კვლევებში არ იცვლება, ეს ყველა მიცის და ამაზე მტკიცება აღარ მინდა. ეს პირდაპირ მტკიცებაა იმისა, რომ პარლამენტში უნდა შესულიყო ლეიბორისტული პარტია და ჩვენს მაგივრად შეუშვა ის პოლიტიკური პარტია წოდებული ჯგუფი, რომელსაც 4 წლის წინ აძლევდა რეკომენდაციას, რომ ოპოზიციათ ეს მჭირდებაო, ესო, ჩემ გემოვნებაში ჯდებაო და პრაქტიკულად ის ჯგუფი, ვინც მან შეუშვა, ჩვენ შემდეგ მოდის რეიტინგებში, ხო ნახეთ. და ამ ჯგუფს აქვს ტელევიზია პარტიული, სადაც 24 საათის ხედან თუ კი ვინმეს ზულს შალვა ნათელაშვილი, მისი ოჯახი და ლეიბორისტული პარტია 24 საათი მაგ ტელევიზიაში შედან და ჩვენ გვაგინებენ და ის არ არის პარტიული ტელევიზია, თურმე და რუსთავური ყოფილა პარტიული ტელევიზია. აი მართლა ვაიამათ პატრონს, მაგრამ ვიმეორებ რომ ეს მარაზმი მალე დამთავრდება, ქართველი ხალხი ამას ვერ მოითმეს, არ მოითმეს, არ აიტანს და წერტილს დაუსვავს. სხვათა შორის იმდენად არის სახელმწიფო მიტოვებული, რომ პრაქტიკულად მიდის ოკუპაციის პროცესი, შეერთდა დღეს ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის და რუსეთის შეერაღებული ძალები, პუტინმა ხელი მოაწერა ბრძანებულებას, არავითარი რეაქცია ამაზე, არავითარი განცხადება, არავითარი პროტესტი და გაეროს უშიშროები საბჭოში ჩვენს ინტერესებს იცავს უკრაინის მუდმივი წარმომადგენელი, მეგობრებო. მეტი ღალატი რა უნდა იყოს სამშობლოში. და ნახეთ, ივანიშვილი, ეხლა მე არ მეჩვენება არაფერი, მე ობიექტურ გარემოს მოგახსენებთ. აი როგორც მეტასტაზა მეოთხე სტადიის კიბო, ისია ყველა უბედურებაში ფეხდა ხელარეული და ყველგან არის გასული. ეხლა დარბიანეს საწყალი ბავშვთა სამყაროს მოვაჭრეები, რომლებსაც დაეწვათ ის ქონება, აწყობენ აქციებს. ამ დროს ბავშვთა სამყარო ივანიშვილის საკუთრება იყო, კვიპროსში აქვს გაფორმებული ოფშორზე წილები. მისი საკუთრება ისაა ვალდებული აღადგინოს და იმ ხალხს კომპენსაცია გადაუხადოს. როგორც მეწილე ბოლოს და ბოლოს დავანებო თავი დიდ პოლიტიკას. არ აკეთებს ამას. სამაგერო დაკავებული ახლა იმ ხეების მოთხრით და მთელი აჭარა იმას დაამსგავსა საჰარის უდაბნოს უკვე ხე აღარ დარჩება მალე და გადატანეთ, მაგრამ რაც ყველაზე დიდი მარაზმია ამ ხეების მოთხრას და გადატანას ახორციელებს ზიმო და ორბი, ასეთი კომპანიები, რომლებიც ბიუჯეტის ხარჯზე აკეთებენ ამას. ტენდერები მოაგებინეს ბიუჯეტიდან და მე უთხრეს რომ ეხლა ივანიშვილის ბაღი უნდა გაუკეთოთო. აი ეს ბოროტმოქმედთან გვაქვს საქმე, თავის პულსაც არ ხარჯავს საკუთარ ეზოში რომ ხე გადარგოს და ეს რამის გაიმეტებს ხალხისთვის და სხვადასხვა ახლა ოკუპაციაზე საუბრობდი და ეხლა ივანიშვილს გონია რომ ყოველ შემთხვევაში ოკუპაციასთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება იყო. არ გაიშვა მაგათი განცხადება არცად. განცხადება კი არ უნდა, ამას უნდა რომ საგარეო საქმეთა მინისტრი და პრემიერი ჩავიდნენ გაეროს შტაბ-ბინაში, მოვაწვევინონ უშიშროების საბჭოს საგანგებო სხდომა და დაადონ სანქციები იმ რუს გენერალებსა და ოფიცრებს და დიპლომატებს, რომლებიც ხედან ცხინვალში და იმაში სოხუმში და ენგურის პირზე და ღობავენ ჩვენს ტერიტორიებს და იჭერენ ჩვენს მოსახლეობას და ხოცავენ ბიჭებს, 22-ებს და სხვებს. აი ეს არის და უკრაინის წარმომადგენელი აქტიურობს. იგა ამათი განცხადებები და ესენი ვისთანში ჭირდება და ვინ კითხულობს ამათ განცხადებებს და სწორედ ეხლა ეს მინდოდა მეთქვა რომ ივანიშვილს რა გონია იცით რუსეთთან ურთიერთობის მოგარება, როდესაც თავის ბიზნესს გააფართოებს, როდესაც მისი ძმა ადიკო გაიტანს ღვინოს რუსეთის ბაზარზე საკუთარი ფირმის იქ როა კახეთში დუგლაძეები თუ რა ქვია იმ ფირმას ის მამაცაშვილი რომ მილიარდებს გაიტანს ბაქო ბათუმის გადაზიდვებიდან და მოსკოვის ბანკებში დააბანდებს. აი ეს გონია რუსეთთან ურთიერთობის მოგვარება. კალაზე რო ჩავარდა საიდუმლო ხელშეკრულებას მოაწერს ხელს გაზპრომთან, რის შედეგადაც სომხეთს გაზი დაუვიაფდება და ჩვენ დაგვიზრდება ახლა ზაფხულში. ეს გონია ურთიერთობის მოგვარება. ის არავითარი მომგვარებელი არ არის არავისთან, საკუთარ ბიზნესს და საკუთარ საქმეებს კარგად მოაგვარებს და აი ამ ფონზე მინდა თქვა ის რომ რამდენიმე საათის წინ ამერიკის შეერთებული შტატების კლინიკაში ნიუ-იორკში გარდაიცვალა დიდი რუსი პოეტი ევგენი ევტუშენკო, რომელიც უსაზღვროდ იყო შეყვარებული საქართველოზე. ასეთი უკდავი სტრიქონია Грузии забить неосторожно. Бис в России поэтому невозможно. Ანუ საქართველოს თუ დაივიწყებ, რუსეთში პოეტი ვერ იქნებო კაცმა ეს სული და გული დაწერა და თქვა და ოქროს სიტყვა და შესული სოფლო პოეზიის ანთოლოგიაში. ამას ვამბობ რომ ვინც საქართველოს უღალატებს, შინაური თუ გარეული მტერი, ვინც მას ოკუპაციას გააკეთებს, დაიპყრობს, ხალხს დაჩაგრავს, დაუძვირებს, წაართმევს, თავის სახელზე გადაიფორმებს, არა მარტო პოლიტიკოსი და პოეტი ვერ იქნება, არამედ მას ემუქრება ციხეში ნომრიანი ზოლიანი ტანსაცმელი ამ ქვეყანაზე, ხოლო იმ ქვეყანაში ჯოჯოხეთი. ეს ხელისუფლება მიდის ჯოჯოხეთისკენ ზუსტად. დიდი მადლობა.